აქცია გამართა თბილისის მერიასთან სამშენებლო კომპანია ათორის დაზარალებულებმა ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილება მოითხოვეს, რასაც მათი თქმით თბილისის მერია დაპირდა. შეკრებილების განცხადებით პროტესტი პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. შეგახსენებთ, დაზარალებულებმა რამდენიმე წლის წინ ბინები შეიძინეს კომპანია ათორისგან და მშენებლობის შეჩერების გამო საკუთარი საცხოვრებელი ფართები ვეღარ მიიღეს. ვითხოვთ მერიისგან წინა საარჩევნო დაპირების შესრულებას. ჩვენ ძალიან ვაფასებთ ყველაფერს, რასაც მერია აკეთებს ჩვენი ათორის დაზარალებულებისთვის. მე მესმის ეს ყველა ეტაპი ძალიან რთული გასავლელია, მაგრამ იმდენად გაუსაძლისი მდგომარეობა და ხალხი იმდენად უკვე შეუძლებელ პირობებში ცხოვრობს. ამასამდე ოჯახია, ყველა ოჯახში არის მცირეწლოვანი ბავშვები, მოხუცები, რომლებიც აი ესე დაწანწალებენ ქუჩა-ქუჩა ქირით. სამი წელი გავიდა, ნუ მოვდივართ, მივდივართ რა, წინ დაუკან სვლის რეჟიმში ვართ და არც მიწარგად მოუცია მერიას დაპირებული მიწა, რომელიც ხანს არის ხანსა. დროული ნაბიჯები, ქმედითი ნაბიჯები თუ არ გადაიდგმება, ხო, მაგას მასიური სახე მიეცემა. გამოვა ყველა აბსოლუტურად ქუჩაში, დაიწყება პერმანენტული აქციები, რომელიც შეუქცევადი გახდება. სიძელია ეს ამბავი მიმდინარეობს. ქირაში ცხოვრობენ, სად აღჭებს სიძეს? ათასი ლარსი ხდის ქირაში. მე ვერ ხედავ დახმარებას, ექვსი წელი გავიდა. როგორ იმაში აღმოვდი სიტუაციაში? ეს არის დახმარება.